editor a Gabriel აუქციონის სახით იყო $650 დოლარამდე წელს. შემდეგ არ არის ნება კომპანიამ შეიძლება რაზეც პასუხს ვალდებულები შეასრულა და 2003 წელს იგი შეიძლება კომპანია ყალიბდება. ამ ჯგუფი აპირებს შენობა ობიექტის მართავლობაში არის. გულის სამი სტატუსი ტერიტორიაზე 2009 წელს შეიძლება აუქციონზე გაყიდული იქნა 2013 წელს. კანონი ფარგლები ხდება. და რა შეეხება თვითონ ენერგიის ამოღებას ესეთი ბრალდება იყო რომ სეზონი არც უდა ჩერჩეულიო და მაინც გახმება ესე მიუხედავად პროფესიონალებს გამწვანების სამსახურს მე არ ვარ ბოტანიკოსი და პასუხს და თქვენ სათავე გვაგდე გაგუერთოს მარკეტინგის მენეჯერი საზოგადოებიდან იწყება ყველაფერი იმიტომ რომ ეს თქვენია და არ არის ვიღაცა კონკრეტული ტიპების რა აი აქ ამხელა კუსტვა რომ გადავაქციოთ სადუქნე ემათ ტერიტორიად უბრალოდ ეს შეუნახე შვილებს არა თუმცა ეს მაინც კერძო საკუთრებაში რო არის თქვა ანუ ამ შემთხვევაში და აი მაგას ვამბობ ეს დარღვევა რაღაცა რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიძიოთ გამოვა აშკარაოდ ის ადამიანები რომლებმაც აი ესეთი დარღვევა გააკეთეს და ვინ მოაწერა ხელი ამას რომ აი ამ ტერიტორიაზე გაშენდეს აი ესეთი ტიპის დუქნები, რესტორნები მიჭირდება რატო არ გეკითხებიან საზოგადოებას როგორ იქმნება ეს კონტრაქტები ვინ აწერს ხელს ასე შემდეგ და ასე შემდეგ საზოგადოება აუცილებლად ჩართული უნდა იყოს ამ საკითხებში მე რამდენადაც ვიცი ეს გადასახედია ყველაფერი ეს მოხდა რაღაცა ჩუმად ძალიან ისეთი საეჭო ჯგუფის მიერ არის შედგენილი ეს კონტრაქტი. ეს უნდა გადაიხედოს, როდის მოეწერა ხელი, როდის დაიწყო ამაზე ლაპარაკი. აბსოლუტურად და უნდა საზოგადოებას მიაწვდინონ ხმა და ჩართონ ეს ხალხი, იმიტომ რომ ჩვენ აბსოლუტურად კანონიერად ვაპროტესტებთ ამ პროცესს. ამდენწლიანი ხეები, ბუჩქები, ეს სიმწვანე. Ну, ეს დანაშაულია და ყველა ქვეყანაში დანაშაულია. ჩვენ არ ვართ გამონაკლისები ამ შემთხვევაში. ჩვენ უბრალოდ ამდენი ხანი ვიყავით აბსოლუტურად დიწნეხის ქვეშ, რომ ხმა არ ამოგვეღებოდა. თავში გვირტყავდნენ დუბინკას. ამ შემთხვევაში, ხო, უკვე გვაქვს მაგის უფლება, რომ ხმა ამოვიღოთ. Ну, შიშის ფაქტორი იყო, ვიღაცა რა ხუთი კაცი გამოდიოდა და იმათ ცემდნენ.